საღამო მშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური თოქ-შოუ თემა. მე ნანა რობაქიძე ვარ. ჩვენი გადაცემის სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ საგარეო საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციის დეპარტამენტის უფროსი თორნიკე ნოზაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია სიდას აღმასრულებელი დირექტორი ზვიად დევდარიანი. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მოსახლეობისთვის ფაქტობრივად ნაწილობრივ მაინც უკვე ცნობილია, რომ დაიწყო კამპანია უვიზო მიმოსვლის შესახებ, საინფორმაციო კამპანია. ზოგადად ალბათ პირველ რიგში ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რამ განაპირობა საინფორმაციო კამპანიის დაწყება, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი კამპანიების გამართვა და ინფორმირებულობის თვალსაზრისით მოსახლეობაში უფრო მეტი ინფორმაციის გაცემა. თუ შეიძლება ბატონ თორნიკე, თქვენგან რომ დავიწყოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება საინფორმაციო კამპანიას, როგორც მოგეხსენებათ, გასულ კვირას დაანონსდა ევროკავშირის საქართველოს საინფორმაციო უვიზო მიმოსვლის საინფორმაციო კამპანიის მესამე ეტაპის დაწყება და დღევანდელი შეხვედრები, რომელიც ჩვენ გავმართებთ იმერეთის რეგიონში, სწორედ ამ საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში განხორციელდა. რატომ არის ეს მესამე ეტაპი? სავიზო კამპანია სამ ეტაპად დაიგეგმა და მესამე ეტაპის ღონისძიებები ფოკუსირებულია იმაზე, რომ მოსახლეობას აუხსნათ თუ რა რისკებთან არის დაკავშირებული არამართლზომიერი მოპყრობა ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის წესებთან დაკავშირებით. კერძოდ საუბარი მაქვს იმაზე, რომ ბოლო პერიოდში რიგ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში გაიზარდა თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვი. ასევე მსგავსი ზრდა აღინიშნება რიგ სახელმწიფოებში კრიმინალის ზრდასთან დაკავშირებით. ჩვენ გვინდა ამ საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში, რომელიც აქვე გეტყვით, არა მხოლოდ საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებს მოიცავს, არამედ ბევრად უფრო ფართომასშტაბიანი იქნება, მოიცავს საკმაოდ ფართომასშტაბიანი მედია კამპანიას, მათ შორის სოციალური მედიის საშუალებით და ასევე სხვა კომპონენტებს, მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებებს. მიზანია პირველ რიგში, რომ მოსახლეობას აუხსნათ თუ რა რისკებთან არის პირადად მათ რისკებთან არის დაკავშირებული არამართლზომიერად თავშესაფრის მოთხოვნა, ასევე რა რისკებთან იქნება ეს დაკავშირებული თუ ეს დინამიკა გაგრძელდა ქვეყნისთვის. აქვე ძალიან მოკლედ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სამოქალაქო საზოგადოებას აქტიური ჩართულობისთვის. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ პრაქტიკულად ერთობლივად დავგეგმეთ ეს საინფორმაციო კამპანია და ერთობლივად ვახორციელებთ დღევანდელი შეხვედრებიც ამის მაგალითია სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად. გარდა ამისა, ამ კამპანიაში ჩართული იქნებიან საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები, ასევე აქტიურად არიან ჩართული საქართველოს საპატრიარქო, სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლები. ასე რომ ჩვენ გვინდა ამითი ვაჩვენოთ, რომ ეს არის ეროვნული საკითხი. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ყველანი გაერთიანებული ვართ და ის რომ ეს სიკეთე, რასაც ევროინტეგრაციის სფეროში უვიზო მიმოსვლა ქვია, საქართველოს ნამდვილად უნდა შეინარჩუნოს, ამას უბრალოდ ალტერნატივა არ აქვს და ამისთვის ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს. გასაგებია. სტატისტიკის მიხედვით თუ გაქვთ მონაცემები, უკვე რამდენმა საქართველოს მოქალაქემ ისარგებლა უვიზო რეჟიმით და აი სწორედ იმ პროცესებიდან გამომდინარე, რომლის შესახებაც თქვენ უკვე აღნიშნეთ, გვემუქრება თუ არა საფრთხე ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით. მე მესმის, რომ კამპანიები სწორედ ამას გულისხმობს, მაგრამ კამპანიის მსვლელობის პერიოდშიც ხომ არ ჩანს უკვე ის საფრთხე, რომელიც ჩვენ არ გვინდა რომ გავიგონოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში რაც შეეხება სტატისტიკას. როგორც მოგეხსენებათ, უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან გასული წლის მარტიდან დაიწყო და ამ პერიოდამდე უვიზო მიმოსვლით ისარგებლა 240,000-ზე მეტმა საქართველოს მოქალაქემ. დამეთანხმებით ეს საკმაოდ დიდი ციფრია. და დამეთანხმებით, რომ ეს სარგებელი, რომელიც ამ უვიზო მიმოსვლით ნახა საქართველოს მოსახლეობამ, ძალიან მნიშვნელოვანია როგორც პრაქტიკული, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით. რაც შეეხება საფრთხეს, მე ერთი მნიშვნელოვნად შემიძლია ვთქვა, რომ ყისიერი საფრთხე, რა თქმა უნდა, არ მემუქრება და აქ არ არის საუბარი ხვალე შეჩერების მექანიზმის ამოქმედებაზე, თუმცა თავისთავად ის წუხილები, რაც აქვთ ჩვენს პარტნიორ ქვეყნებს, განსაკუთრებით იმ ქვეყნებს, სადაც გაიზარდა ეს სტატისტიკა, ჩვენ მზად ვართ უპასუხოთ, მზად ვართ
გავაკეთოთ ყველაფერი, მათ შორის საინფორმაციო კამპანიების, მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებების, მათ შორის სხვა ღონისძიებების ფარგლებში, რათა მაქსიმალურად შევეცადოთ ამ წუხელებთან დაკავშირებით პასუხი გავცეთ ჩვენ პარტნიორებს. ძალიან დიდი მადლობა. ბატონ ზვიად, თქვენი მოლოდინი როგორი იყო, როდესაც ვიზა ლიბერალიზაცია ჩვენ ფაქტობრივად მივიღეთ და ძალიან დიდი სიხარულით და აღფრთოვანებით შევხვდით ამ ფაქტს. ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია თავის შეხედულებას გამოთქვამდა ამ საკითხის მისამართით და სწორედ მაშინ ისინი აღნიშნავდნენ, რომ პირველ რიგში უნდა მოხდეს მოსახლეობის ინფორმირებულობა. ხომ არ დაგვიანდა ინფორმირებულობა, მეტი ხომ არ უნდა ყოფილიყო მუშაობა მოსახლეობასთან და მოლოდინი როგორი იყო და აი ამ კამპანიების შემდეგ რა მოლოდინს ხედავთ თქვენ? როგორია თქვენი მოლოდინი? სრულად გეთანხმებით იმაში, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო თავად ეს ფაქტი, რომელიც მნიშვნელოვანია არა კონტექსტიდან ამოგლეჯილად, არამედ ზუსტად როგორც კონტექსტის ნაწილი, რასაც ქვია საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია. გახსოვთ ჩვენს მაყურებელსაც ახსოვს, რომ ამას წინ უძღოდა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა, თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელმოწერა, ამას მოყვა უვიზო მიმოსვლის მოქმედება. ეს არის ის ნაბიჯები, რომელიც ეტაპობრივად სულ უფრო მეტად ინსტიტუციურ დონეზე, ადამიანების ურთიერთობის დონეზე აახლოებს ევროკავშირს და საქართველოს. ამიტომაც არის ის, რომ იქ ერთი პოლიტიკოსის მიერ გაჟღერებული ფრაზა, რომ შეიძლება ამას რაღაც დაემუქროს, ჩვენში ესეთი აჟიოტაჟი შედეგია, იმიტომ რომ ჩვენაც კი გვინდა, რომ ეს ამაზე ესე ვთქვათ რეალურად ვიფიქროთ, რომ შეიძლება ესეთი ფაქტის წინაშე აღმოჩნდეთ და ამიტომაც ყველა ის ასე ვთქვათ კამპანია იქნება თუ საქმიანობა რაც იგეგმება, სწორედ იმიტომ ხდება, რომ პრევენცია მოვახდინოთ, რომ არ გაღრმავდეს ეს პრობლემა. კამპანია როგორც ბატონ თორნიკემ აღნიშნა მესამე ტალღა იწყება, ანუ ორი ჩატარდა, ხო? ამის პარალელურად არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია საქმიანობდა, არაერთი მედია პროექტი მუშაობდა, რომელიც ემსახურებოდა როგორც კონკრეტულად უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით ინფორმაციის გავრცელებას, ასევე ზოგადად ამ ევროინტეგრაციის პროცესის მხარდაჭერას, ასე რომ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა საინფორმაციო სივრცის შესავსებად. ეხლა მეტი შეიძლება სულ გვინდოდეს, რომ რაღაც ხომ არ შეგვეშალა, რაღაც ხარისხი ხო არ ჯობდა უკეთესი ყოფილიყო, ხომ არ ჯობდა რომ სიტყვაზე ნაკლები თანხა დახაჯულიყო კლიპზე და უფრო მეტი პირად ურთიერთობებზე და პირად შეხვედრაზე, ანუ აქ შეიძლება რაღაც ტაქტიკურ სვლებზეც ვიმშელოთ, მაგრამ საერთო ჯამში ნამდვილად ვერ ვიტყვით იმას, რომ აქ რაიმე პასიურობას ჰქონდა ადგილი. ჩვენ თუ შევადარებთ ჩვენი, ასე ვთქვათ, პარტნიორი მეგობარი სხვა სახელმწიფოები, რომელებიც ასევე მიიღეს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან, იქ რა ხდებოდა, რა ეტაპებს გადიოდა, მინდა გითხრათ, რომ ბევრად მეტი გაკეთდა აქ ამ მიმართულებით და მინდა გითხრათ, რომ მუდმივად ხდებოდა შესწავლა ზუსტად იმ გამოცდილების, რაც იმ სახელმწიფოებში ხდებოდა ამ პროცესში, რომ ჩვენ ეს ყველაფერი გაგვეთვალისწინებინა. ასე რომ ამ მიმართულებით ნამდვილად ბევრი გაკეთდა, რა შედეგის წინაშეც დავდექით ამ უვიზო მიმოსვლასთან მიმართებაში, ის რომ გაიზარდა თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვი, საუბარია კრიმინალის დაზე, ეს ვერ ვიტყვით, რომ სრულიად მოულოდნელი იყო. ესე ღიად რო ვთქვათ, ეხლა მე შეიძლება უფრო მქონდეს ამის თქმის შესაძლებლობა და უფლება, ვინაიდან არასახელმწიფო სტრუქტურას წარმოვადგენ, თავიდანვე იყო იმაზე მსჯელობა, რომ აი ვხედავთ ამ სიტუაციას, რომ აი ქუჩაში გვეკითხებიან პირდაპირ, როდის იქნება ეს უვიზო, ანუ ის მოლოდინი, რომ შეიძლებოდა რაღაც ჯგუფებს კონკრეტულს, რომლებიც თქვათ არ არიან დასაქმებულები, თქვათ რაღაც სხვა მოლოდინები აქვთ ან სხვა ინტერესები აქვთ ამ პროცესის მიმართ, ისინი რომ პირველ ტალღაზე აუცილებლად შეეცდებოდნენ ამის განხორციელებას, ალბათ ეს უფრო მოსალოდნელი იყო. აქ უკვე მნიშვნელოვანია სახელმწიფოები და ინსტიტუტები როგორ უპირისპირდებიან ამ თემას. ერთის რომ მაგალითად მნიშვნელოვანია ის, რომ როგორც კი გაიზარდა თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა, როგორ რეაგირებენ ამაზე თავად ევროპული სახელმწიფოები და ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან ერთეულ შემთხვევებში ხდება ამის დაკმაყოფილება. ანუ წარმოიდგინეთ, როდესაც რამდენიმე ასეული ადამიანი მიმართავს კონკრეტულ ქვეყანას თავშესაფრის ძიებაზე და ის ვერც ერთი მათგანი ვერ იღებს თანხმობას ამაზე, ეს უკვე არის ძალიან მკვეთრი და ნათელი სიგნალი იმ ადამიანებისთვის, ვინც ხვალდაზე შეიძლება ფიქრობდნენ, რომ ესე წავლენ და ადვილად მიიღებენ თავშესაფარს. ანუ იქიდან არის არა ცალსახა.
მეორე მხარე არის რომ რახან ეს ციფრი მაინც იზრდება, ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურები როგორ მუშაობენ, აქაც იგეგმება არაერთი საკანონმდებლო ცვლილებას იმისათვის, რომ პრევენცია მოხდეს ამის და მეორეს მხრივ თუ კი სადღაც რაღაც სადამსჯელო მექანიზმები ასამოქმედებელი, ეს მექანიზმებიც ამოქმედდეს, რომ ეს ჯარიმით იქნება თუ სხვადასხვა ტიპის შეზღუდვებით ადამიანებმა იცოდნენ, რომ ესე უბრალოდ კანონის დარღვევა და შეთანხმების დარღვევა საქართველოს მომავლის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება უბრალოდ ისე არ ჩაივლის და ამას გარკვეული ტიპის პასუხისმგებლობა მოყვება. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონ თორნიკე. აი სადამსჯელო მექანიზმების შესახებ სახელმწიფოს მხრიდან რა შეიძლება ამოქმედდეს და ასევე კანონმდებლობა რა ცვლილებებს ითვალისწინებს ამ თვალსაზრისით ამის შესახებ ვისაუბროთ თუ შეიძლება, მაგრამ მანამ შეკითხვა მაქვს, აი რიგითი მოქალაქის რას ნიშნავს თავშესაფარი და რას ნიშნავს, როდესაც თავშესაფრის იმედი გაქვს, მიდიხარ და უარს გეუბნებიან. რა წინააღმდეგობების წინაშე აღმოჩნდები, თუნდაც ეს იქნება ფინანსური რესურსის გაფლანგვა და ასევე ფსიქოლოგიურად წნეხი ალბათ ადამიანზე ორმაგი, იმიტომ რომ ის ცდილობს სადღაც უკეთესი მომავლის შოვნას, მაგრამ აბრუნებენ ისევ იქ, სადაც არ უნდა გაჩერება. ძალიან საინტერესო კითხვაა, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ასეთი მაგალითები სამწუხაროდ ბევრი გვაქვს, როდესაც საქართველოს მოქალაქეები სხვადასხვა დაპირებების საფუძველზე, რომ ისინი ჩავიდოდნენ ამა თუ იმ ქვეყანაში, ჩაბარდებოდნენ, მიიღებდნენ თავშესაფრის მაძიებლის სტატუსს, მერე რატომღაც დაიწყებდნენ უცებ მუშაობას და მთელი რიგი მსგავსი დაპირებების საფუძველზე მიემგზავრებიან ამ ქვეყნებში, მერე როგორც წესი აღმოჩნდება ხოლმე, რომ ეს დაპირებები ფუჭი აღმოჩნდა და ისინი ძალიან სერიოზულად ზარალობენ ფინანსურად, ძალიან ხშირად უწევთ ჩვენს მოქალაქეებს. მე არაერთი მაგალითი ვიცი მსგავსი, როდესაც საკუთრების გაყიდვის შემდეგ წავიდნენ, შემდეგ უკან მოუწიათ დაბრუნება იმის გამო, რომ იქ თავშესაფრის მაძიებლის სტატუსი ვერ მიიღეს და აქ ყველაფრის თავიდან დაწყება მოუწიათ. რაც შეეხება ეხლა თვითონ პროცედურებს, ეს იმაზეა რა თქმა უნდა დამოკიდებული კონკრეტულად რა მიზეზით ითხოვთ თავშესაფარს. როგორც წესი, თავშესაფრის ითხოვენ ხოლმე ან პოლიტიკური, ან სოციალური, ან რელიგიური, ან ეთნიკური დევნის საფუძველზე. იმის გამო, რომ მსგავსი რამე საქართველოში არ ხდება და ეს ძალიან კარგად იციან იმ მიგრაციის ოფიცრებმა, რომლებიც განიხილავენ საქართველოს მოქალაქეების განაცხადებს თავშესაფრის მიღებასთან დაკავშირებით, თავისთავად, როგორც უკვე აღნიშნე, აბსოლუტური უმრავლესობა ამ განაცხადებისა არ კმაყოფილდება. უფრო მეცაც გეტყვით, თქვათ, იყო შემთხვევები, როდესაც აქ ჩადიოდნენ და ეუბნებოდნენ გარკვეულ დისკრიმინაციასთან დაკავშირებით და იქიდან იყო ერთადერთი კითხვა, თქვენ მიმართეთ სასამართლოს საქართველოში. რაც შემდეგ, მას შემდეგ, რაც პასუხი იყო არა, რა თქმა უნდა, და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენმა ევროპელმა კოლეგებმა ძალიან კარგად იციან საქართველოში მიმდინარე სიტუაცია და ის ფაქტი, რომ აქ მსგავსი ტიპის დევნა არ ხორციელდება, შესაბამისად არ უკმაყოფილდებათ თავშესაფრის მაძიებლის განაცხადზე სტატუსი. გასაგებია. რაც შეეხება სადამსჯელო მექანიზმებს და კანონმდებლობაში ცვლილებებს, რაც უკვე იმ პროცესებიდან არის გამოწვეული, რაც ხედავთ დღეს. დიახ, მე უფრო ფრთხილი ვიქნებოდი და არ დავარქმევდი ტერმინოლოგიასთან მიმართებაში და ბატონმა ზვიადმა გამოიყენა და სწორედ ამიტომაც. მე ვიტყოდი ერთგვარ პრევენციულ ღონისძიებას, რითი შეგვიძლია ჩვენ საკანონმდებლო დონეზე შევამციროთ თავშესაფრის მაძიებლების რაოდენობა. ამ ეტაპზე განიხილება რამოდენიმე მიმართულება. კონკრეტულად ერთი შემიძლია ამ ეტაპზე დაგისახელოთ, ეს არის გვარის შეცვლის პროცედურასთან დაკავშირებული საკითხი. საუბარია იმაზე, რომ არსებული კანონმდებლობით გვარის შეცვლა დღეს ძალიან მარტივია. შეუძლია ყველას. რა თქმა უნდა და მეცაც გეტყვით, რომ ეს შესაძლებლობა არსებობს არა პირადად, არამედ წარმომადგენლის საშუალებითაც კი. სამწუხაროდ გარკვეულმა რაოდენობამ საქართველოს მოქალაქეებისა ეს უფლება ასევე არამართლზომიერად გამოიყენა. მას შემდეგ რაც დაარღვია ევროკავშირის კანონმდებლობა სავიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით, ჩაიდინა კრიმინალი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მერე შეიცვალა გვარი და თავიდან შევიდა სხვა გვარით ევროკავშირში, შენგენის ტერიტორიაზე და ასე ვთქვათ, თავიდან დაიწყო ის წრე, რაც საბოლოო ჯამში გვაძლევს იმ მომატებულ სტატისტიკას.
აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვაპირებთ საქართველოს მოქალაქეებისთვის უფლების წართმევას, რომ გვარი შეიცვალონ, ეს მათი უფლებაა. უბრალოდ ეს პროცედურები უფრო დახვეწილი იქნება, აღარ მოხდება წარმომადგენლის საშუალებით გვარის შეცვლა და გვარის შეცვლის სურვილის შემთხვევაში მოქალაქე პირადად უნდა გამოცხადდეს იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტოში ან თქვათ საზღვარგარეთ ყოფნის შემთხვევაში საკონსულო დეპარტამენტში და გარდა ამისა დაასაბუთოს რატომ იცვლის ეს ადამიანი გვარს. დიახ, ანუ აქ უკვე პროცესები გართულებულია და კანონის შესაბამისად მოხდება. ამ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით უკვე არაერთი მსჯელობა გაიმართა. მე იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში ეს საქართველოს მთავრობის სხდომაზეც განიხილება და უკვე პარლამენტშიც შევა. გარდა ამისა განიხილება სხვა ღონისძიებები, სხვა პრევენციული ღონისძიებები, რომელიც კომპლექსურად საინფორმაციო კამპანიასთან ყველას ჩართულობით საბოლოო შედეგს დადებს და ვფიქრობ უახლოეს მომავალში ჩვენი მოქალაქეები გაითავისებენ იმ პასუხისგებლობას, რასაც ჩვენი და ჩვენი შვილების მომავალი ქვია და არ დააყენებენ საფრთხის წინაშე ამ მომავალს. დიახ. თუ კი დავუშვათ, მოდით ვთქვათ, რომ ჯერ ვისაუბროთ, რომ ეს საინფორმაციო კამპანია ნამდვილად მოიტანს შედეგს, მაგრამ მაინც საინტერესოა ბატონ ზვიად იმ შემთხვევაში, თუ კი დადგება ან დადგებოდა აი ასე საკითხი, რომ უკვე ოვიზო რეჟიმი უნდა გაუქმებულიყო, ამ შემთხვევაში ქვეყნის იმიჯი რამდენად ილახება და თითოეული მოქალაქის, რომელიც ცხოვრობს ამ ქვეყანაში. ხო, თავიდანვე აღნიშნე, რომ ეს არ არის რაღაც ერთი კონკრეტული სეგმენტი, ეს არის ძალიან კომპლექსური თემა, ეს არის პოლიტიკური საკითხიც, ეს არის ამ შემთხვევაში ევროკავშირის და საქართველოს ურთიერთობების საკითხი, მათ შორის პოლიტიკურ დონეზე, ასე რომ მე არ მგონია, რომ ესე ადვილი იყოს, მიუხედავად იმისა, რომ რისკები რა თქმა უნდა არის და ეს რისკები გაიწერა, როდესაც ევროკავშირმა მიიღო ოვიზო მიმოსვლის შეჩერების კონკრეტული პროცედურა, სადაც კონკრეტული კრიტერიუმები ამოცემული და ის საქართველოსთვის არ არის გაკეთებული, შეეხება ყველა იმ სახელმწიფოს, სადაც აი ეს რისკები დადგება, რომელიც იქ არის გაწერილი. ამიტომ ეს არ უნდა მივიღოთ ისე, რომ აი ჩვენთან მიმართებაში წინასწარ თავი დაისხვიეს, არა დაისხვიეს ყველასთან მიმართებაში, ვისთანაც შეიძლება პრობლემა წარმოიშვეს. და რაც შეეხება ამ რისკს, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ეს პრობლემა და მათ შორის აი ეს ორი გამოიკვეთა, ეს არის თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვის და კრიმინალის და გახდა ესეთი ძალიან მზარდი და ხელშესახები, ბუნებრივია მათ შეიძლება ეს გამოიყენონ, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ჩემი მხრიდან, რომ იმედი მაქვს იმის გამო, რომ თავად ეს ევროპის სახელმწიფოები მუშაობენ ამ თემაზე, მუშაობს საქართველოს მხარე და მისი ინსტიტუტები ამ თემაზე, ჩაშვებულია ერთი საინფორმაციო კამპანია. ამავე დროს მგონია, რომ რაღაც პროცესები ბუნებრივი და მოსალოდნელი იყო, ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე, რაც განვითარდა, ყველაფერი ერთად მაიმედებს, რომ როდესაც შემდეგი ციკლის ანალიზი გაკეთდება, რამდენიმე თვის შემდეგ დავინახავთ, რომ სურათი ხელშესახებად შეიცვლება. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. თუ ეს სურათი არ შეიცვალა, ბუნებრივია, იქ უკვე თუ აქამდე 1-2 პოლიტიკოსის მოსაზრება გვესმოდა, შეიძლება ბევრად უფრო მეტი ადამიანის, მეტი პოლიტიკოსის, პოლიტიკური ჯგუფების მოსაზრებები გავიგოთ. ეს პირდაპირ არის მიბმული იმ ქვეყნის ამომრჩეველთან, ესეც უნდა ვთქვათ. იმიტომ რომ თუ საუბრობთ ჩვენ, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ქართულ კრიმინალზე ევროპის სახელმწიფოებში, ეს პირდაპირ ეხება თი კონკრეტულ მოქალაქეებს. ეს შუქდება მედიის საშუალებებით, ხო ესეა? ანუ იქნება გარკვეულწილად საზოგადოებრივი აზრი ამასთან დაკავშირებით და შემდეგ ეს მოქალაქეები არიან ამომრჩევლები, რომლებიც თავის დაკვეთას აძლევენ იმ პოლიტიკოსებს. ამიტომ ეს არ არის მხოლოდ ზევიდან ქვევით მართული პროცესი, ეს არის მათ შორის ქვევიდან ზევით მართული პროცესიც ნორმალურ სახელმწიფოებში, სადაც დემოკრატია და არჩევნები რეალურია, ბუნებრივია, ესეც ხდება. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ეს, ასე ვთქვათ, შემცირდეს ეს რაოდენობა ერთის მხრივ, მეორეს მხრივ მე მგონია მნიშვნელოვანია საქართველოს პოზიტიური იმიჯის პოპულარიზებაც. როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ შეიძლება ერთი კონკრეტული კრიმინალური ქმედების გამო იქ მედია ძალიან შეშფოთებული ამ თემაზე საუბრობდეს, მე ვთვლი, რომ მნიშვნელოვანია საქართველოს მათ სხვა მხრიდანაც დაინახონ, ეს იქნება ჩვენი კულტურის, ისტორიის, სპორტის თუ რაღაც სხვა ელემენტები, ხო, რომელიც პოზიტიურად წარმოაჩენს საქართველოს, მგონია, რომ არის კარგი საპირწონე იმის საჩვენებლად, რომ ეს არ არის საქართველოს კრიმინალების ქვეყანა, რომ ეს არის საქართველოს აი ამის და ამის ქვეყანა. და კრიმინალი ისეთი თემაა, რომ
ნებისმიერ ეროვნება არ აქვს და ნებისმიერი სახელმწიფოდან წასული ადამიანების მიერ იყოს ჩადენილი. ასე რომ აი ეს პოზიტიური იმიჯის ფორმირება და აქ ძალიან დიდია საგარეო საქმეთა სამინისტროს როლი, მაგრამ არა მხოლოდ, ხო? ყველა კონკრეტულ უწყებას და სამინისტროს იქ თავისი კონკრეტული ფუნქცია აქვს, რომ მათ იმუშაონ აქტიურად, მათ შორის ეკონომიკის თემაც არის ეს. სიტყვაზე ვამბობ, ქართული ღვინის პოპულარიზება და წარმოჩენა თავისი შინაარსი ძალიან პოზიტიური თემაა და ამიტომ მას შეუძლია ჩვენება თუ როგორ არის საქართველოს მაგალითად ღვინის სამშობლო და რატომ არის და ამის კარგად ჩვენება. მოკლედ არის ბევრი ელემენტი, რომელიც ერთია ჩვენ როგორ მუშაობთ და რა კამპანიებს ვაწარმოებთ საქართველოში ჩვენს მოქალაქეებთან და ჩემი აზრით აუცილებელია რომ შესაბამის, ასე ვთქვათ, ჯგუფებთან, ინტერესთა ჯგუფებთან იყოს კამპანიები განხორციელებული ევროპულ სახელმწიფოებში, რომ იქ მოხდეს საქართველოს მისი, ასე ვთქვათ, ძლიერი მხარეების, ამ პოზიტიური მხარეების კარგად წარმოჩენა. თვითონ ევროპას გულისხმობთ თქვენ, ხო? ევროპის სახელმწიფოებში საქართველოს იმიჯის პოზიტიური, ასე ვთქვათ, წარმოჩენა. აი ეს არის ძალიან კომპლექსური თემა და ამიტომ გონია მე არა მხოლოდ დღეს და ხვალ იმედი მაქვს, რომ ეს თემა საერთოდ არასოდეს არ დადგება. აქვე მე თითქმის ყველა შეხვედრაზე ხაზი გაუსვი იმასაც, რომ ჩვენ ყავს, ასე ვთქვათ, არაკეთილმოსურნე სახელმწიფოც ჩვენი მეზობელი, რომელიც ბუნებრივია ყველა ესეთ შანსს უბრალოდ ხელიდან არ გაუშვებს იმისათვის, რომ ამ თავის, ასე ვთქვათ, სოციალური ქსელებით იქნება თუ სხვადასხვა მის მიერ მართული მედია საშუალებებით, ეს ამ თემას ძალიან წამოწევს. ეხლა რო ვაკვირდებოდი, რა ტიპის მედია საშუალებები აშუქებდნენ განსაკუთრებულად იმას, რომ ვთქვათ, რომელიღაც პოლიტიკოსმა თუ შეიძლება საქართველოს შეუჩეროთ ეს უვიზო მიმოსვლა, ხო, ძირითადად ეს იყვნენ პრორუსული, მართული, ესე ვთქვათ, მედია საშუალებები, ხო? ისინი ამით ყველა თავის მსმენელს, მაყურებელს აჩვენებენ იმას, რომ ნახეთ, რამდენად წარუმატებელია ეს პროექტი, ესე რომ დავარქვათ, რამდენად წარუმატებელია ევროკავშირის და საქართველოს ურთიერთობა. ამიტომ ბუნებრივია ისინი თავის, ესე ვთქვათ, მექანიზმებსაც აამუშავებენ აქ და ამას არ მოერიდებიან, მაგრამ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ, ისინი რას იზამენ ეს იმათი თემა, ჩვენ თავარია რომ პასუხისმგებლობით ვიყოთ გამსჭვალულები, დავიცვათ როგორც მოქალაქეებმა ეს წესები, რომ ჩვენ თავს არ შევუქმნათ საფრთხე და ჩვენს ქვეყანას არ შევუქმნათ საქმე და დანარჩენი უწყებებმა თავის საქმე უნდა აკეთონ, არასამთავრობოებმა თავის საქმე, მედიამ თავის საქმე ამ მიმართულებით და მგონია რომ საერთო ჯამში აი ეს ინტეგრაცია, რომელიც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შეუჩერებელი იქნება და ახალ სიღრმეებს მიაღწევს, აუცილებლად მიგვიყვანს საბოლოო შედეგამდე, რასაც ქვია საქართველოს ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაცია. ამის იმედი ნამდვილად უნდა დავიტოვოთ. დიახ, ბატონ თორნიკე, რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესებში თქვენ აღნიშნეთ, რომ სამოქალაქო საზოგადოება აქტიურად არის ჩართული. ბატონმა ზვიადმა ასევე თქვა, რომ მედიის როლი დიდია და ბუნებრივია, იმიტომ რომ ინფორმირება ნამდვილად ბევრს აკეთებს, სწორად ინფორმირებული საზოგადოება ამ შემთხვევაში ძალიან ბევრს ნიშნავს. ადგილობრივი თვითმმართველობის როლი რამდენად დიდია ამ პროცესებში, რა შეიძლება მათი მხრიდან გაკეთდეს და არის თუ არა დაუშვათ უკვე დაწყებული თანამშრომლობა ამ მიმართულებით. კი ბატონო, ამ მიმართულებით თანამშრომლობა უკვე დიდი ხანია დაწყებულია განსაკუთრებით ევროინტეგრაციის მიმართულებით. თქვენ ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, რომ თითოეული თქვენს მიერ დასახელებული მოთამაშის, ასე ვთქვათ, როლი ძალიან მაღალია. მათ შორის თავისთავად სამოქალაქო საზოგადოების, მე როგორც აღნიშნე, ამ კამპანიების განმავლობაში ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ არა მხოლოდ დაგეგმვარების, არამედ განხორციელების კუთხით. მაგალითად, იმერეთის რეგიონში ამ კვირის განმავლობაში ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაცია SIDA-სთან ერთად ვატარებთ ყველა შეხვედრას სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებთან. მომავალი კვირიდან სხვა რეგიონებში გაიმართება შეხვედრა და ასე დაიფარება პრაქტიკულად მთელი საქართველო და აქ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელს დიდი მადლობა გადავუხადო ამ კამპანიაში მართლაც და უანგარო და ძალიან, ასე ვთქვათ, თავდადებითი ჩართულობის გამო. რაც შეეხება მედიას, თავისთავად მედიის როლი არის უაღრესად მნიშვნელოვანი მოსახლეობის ინფორმირების კუთხით. და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ როგორც ცენტრალური ტელეარხების, ასევე რეგიონული ტელეარხების აქტიური ჩართულობა, უფრო მეტი გადაცემის გაკეთება, უფრო მეტი პირადი ისტორიების მოძიება და გაშუქება, თუ რამდენად ზარალდებიან საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც არა მართლ წესიერად იყენებენ ხოლმე ამ სარგებელს. რაც შეეხება თვითმმართველობას, თავისთავად თვითმმართველობაც როგორც
სხვა კომპონენტები უაღრესად მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ თვითმმართველობა რეალურად არის ავტორიტეტი რეგიონში, ჩვენ აქედან გამომდინარე ზუსტად ჩვენი შეხვედრების საკმაოდ დიდ რაოდენობას უთმებთ თვითმმართველობის წარმომადგენლებთან შეხვედრას, დღეს შეხვედრა ჰქონდა ქალაქ ქუთაისის თვითმმართველობასთან, ასევე შეხვედრები ჰქონდა სამტრედიაში, შეხვედრები ჰქონდა ვანში, ხვალე და ზეგ უფრო მეტ ქალაქებში გვექნება შეხვედრები. რა თქმა უნდა, უშუალოდ ისინი სამიზნე ჯგუფს არ წარმოადგენენ, იმიტომ რომ ისინი არ არიან თქვა ამ შემთხვევაში დამღვევები, თუმცა მათი როლი მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდების მხრივ უაღრესად მნიშვნელოვანია და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იმერეთის გუბერნია, მერია, ადგილობრივი თვითმმართველობები აქტიურად მიიღებენ მონაწილეობას მოსახლეობისთვის ამ ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით. აი რამდენ ხნიანი არის ეს ეტაპი და მთლიანად საქართველოს მოიცავს, თქვენ ქუთაისიდან დაიწყეთ, ხო? ბატონ თორნიკე, დიახ. და ასევე აღმოსავლეთ საქართველოში ალბათ გაიმართება მსგავსი კამპანიები, დიახ. შეხვედრების კომპონენტს რაც შეეხება თავისთავად ყველა რეგიონში გაიმართება, დიახ, ჩვენ დავიწყეთ ქუთაისი და იმერეთის რეგიონით და მაქსიმალურად ვეცდებით რომ ამ კვირაში მოვიცვათ ყველა რაიონი ქუთაისში. რაც შეეხება სხვა რეგიონებს, მომავალი კვირიდან დაიწყება უკვე სხვა რეგიონებში შეხვედრები. დროის ხანგრძლივობასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო კითხვაა. პირველი და მეორე ეტაპის კამპანიებისგან განსხვავებით, სადაც იყო განსაზღვრული პერიოდი 2 თვე, 3 თვე, 4 თვე და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში განსაზღვრული არ გვაქვს. მარტივი პასუხი ამაზე არის, კამპანიები და სხვა ღონისძიებები გაგრძელდება იქამდე, სანამ არ უპასუხებთ ყველა გამოწვევას, რა გამოწვევების წინაშეც ვდგავართ. ეს შეიძლება იყოს 2 თვე, შეიძლება იყოს 3 თვე და უფრო მეტიც. მაგალითად, მარტისთვის შეხვედრების დაგეგმარების დროს გამოვიყენეთ ის სტატისტიკა, რაც დღეს უკვე არსებობს, არა მხოლოდ ჩვენი ევროკავშირის და ევროპელი პარტნიორების მიერ მოწოდებული, არამედ ჩვენს მიერ ნაწარმოების სტატისტიკა, თუ რომელი რეგიონებიდან მიდიან, რა სამიზნე ჯგუფები მიდიან ძირითადად, რა სამიზნე ჯგუფებთან მოგვიწევს ჩვენ ურთიერთობა, ხოლო აპრილის ღონისძიებები ხელახალი ანალიზის შედეგად მიღებული ინფორმაციის საფუძველზე დაიგეგმება, რა თქმა უნდა, ველას ჩართულობით და შევეცდებით, რომ მაქსიმალურად სამიზნე ჯგუფებზე გათვლილი კამპანიები ვაწარმოოთ, როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე უშუალოდ რეგიონებში. დიდი მადლობა. ბატონო ზვიად, ძალიან ხშირად არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ უფრო მეტი შესაძლებლობა ცალკეული кейსების სახით შეხვდნენ იმ ადამიანებს, იმ მოქალაქეებს, ვინც უკვე მოდით ასე ვიტყვი, საკუთარ თავზე იწვნია ის არასახარბიელო გამოცდილება, რასაც ქვია თავშესაფრის მაძიებლის როლში ყოფნა და შემდეგ უარის მიღება. თქვენ თუ გააქვთ მსგავს ადამიანებთან თანამშრომლობა, მე მესმის, რომ მათი უფლებების დაცვიდან გამომდინარე შესაძლოა მათი სახეები არ იყოს აჟიტირებული და არც გვარი და სახელები დასახელდეს, მაგრამ შესაძლოა ზოგიერთ მათგანს თავად კონდეს დაუშვათ კომუნიკაციის სურვილი იგივე იმ მოქალაქეებთან, ვისაც თქვენ ახლა ინფორმაციას აწვდით. გქონიათ თუ არა მსგავსი მაგალითები? ბატონო, ჩვენ რამდენიმე წელია უკვე მუშაობთ როგორც პოტენციურ ასევე არსებულ მიგრანტებთან. თავიდან დავიწყეთ თურქეთით და საბერძნეთით, ვინაიდან იქ ჩვენი დიდი დიასპორებია და ძალიან ბევრი არიან მიგრანტები, როგორც სეზონური სამუშაოების, ისევე ის ადამიანები, რომლებიც წლები არიან იქ უკვე ჩვენი მოქალაქეები ცხოვრობენ. შემდეგ უკვე ეს წრე გავაფართოვეთ ამ ვიზო მიმოსვლასთან ერთად ევროკავშირის, ასე ვთქვათ, და შენგენის ზონის სახელმწიფოებთან და აქ თავაზობთ ადამიანებს სრულიად სხვადასხვა ფორმით. იმის გამო ისინი ინსტანციაზე არიან ჩვენგან დაწყებული Skype-ით, ტელეფონით, email-ით, Facebook-ის საშუალებით, მოკლედ სოციალური ქსელებით. ისინი ვინც აქ არიან, უпростоრად მათ შორის დღევანდელი მიგრანტების ოჯახის წევრები, ან ადამიანები, რომლებსაც სურთ, რომ სხვადასხვა დროით და სხვადასხვა ქვეყნებში გადაადგილდნენ, ყველა ამ ადამიანისთვის ჩვენ გვაქვს საკონსულტაციო სისტემა. აქვე მინდა ჩვენს მაყურებლებს ვაჩვენო საინფორმაციო ბროშურები, რომელსაც ძალიან აქტიურად ვიყენებთ. ახლა მაგალითად ეს არის ძალიან ესეთი ინოვაციურად გაკეთებული საკონსულტაციო ლიფლეტი, რომელიც აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ გულეთებად მარტივად
უხსნის საქართველოს მოქალაქეს როგორ უნდა წავიდეს, რა პროცედურებია, რა ვადებია და ასე შემდეგ, რომ სრულად იყოს ინფორმირებული და ეს უკვე სახელმწიფო გავაკეთეთ მიგრანტების პირველი ნაბიჯები ასე დავარქვით, რომელიც აი პოტენციურ მიგრანტებს ეხმარება, რომ მიიღონ ესე საფუძვლიანი ინფორმაცია, იმიტომ რომ ინფორმაცია არის ერთ-ერთი სერიოზული იარაღი ნებისმიერი ქვეყნის, ნებისმიერი მოქალაქისთვის, რომელიც მიდის სხვა ქვეყანაში. ამიტომ ის თუ არის ინფორმირებული, ის არის უკვე აღჭურვილი ყველანაირი იარაღი და ის თავს იცავს ამით და არ ჩავარდება 1000 უბედურებაში. შესაბამისად, ჩვენი ამოცანა ამ ნაწილში არის ის, რომ ადამიანებმა საკუთარი დღევანდელობა და საკუთარი მომავალი რა ჩაიგდონ საფრთხეში, ამიტომაც კეთდება ჩემი აზრით ეს კამპანია, ჩვენ მხოლოდ ქვეყანაზე არ ვლაპარაკებით, ჩვენს მოქალაქეებს ვეუბნებით, რომ არალეგალური მიგრაციის წესების დარღვევით მათ პირველ რიგში საკუთარ თავს უქმნიან ძალიან სერიოზულ საფრთხეს. ძალიან დიდი მადლობა, რეკლამაზე გვიწევს გასვლა. რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ ვსაუბრობთ, იმის შესახებ, რომ მიმდინარეობს კამპანია საინფორმაციო, რაც ასე მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის და ამ შემთხვევაში მედია იღებს რაღაც თავის მონაწილეობას, რომ რაც შეიძლება მეტი ზღვა ინფორმაცია გავცეთ ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. სხვათა შორის მე მინდა გითხრათ, რომ ამ გადაცემაში სტუმრად მყავდა ქალბატონი, რომელიც წავიდა საზღვარგარეთ, დატოვა შვილები, მეუღლე როგორც ხდება ხოლმე და წავიდა იმისათვის, რომ სარგებელი ენახა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ რასაც პირდებოდნენ, ის მდგომარეობა არ დახვდა, უარესიც, ჩამოსვლაც კი გაუჭირდა საქართველოში, მაგრამ როგორღაც შეძლო, იმიტომ რომ ფინანსურადაც საერთოდ არ იყო უზრუნველყოფილი და ახლობებს ვერ მოაწვდინა ხმა და შემდეგ პირდაპირ ეთერის მეშვეობით მოუყვა ჩვენ საზოგადოებას, ჩვენს ტელემაყურებლებს, ჩვენს თანამოქალაქეებს თუ რა დღეში არიან იქ ქართველები ძირითადად. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შორიდან გვეჩვენება, რომ იქ ყველაფერი კარგად არის, ძალიან ბევრი მალავს ამას, ზოგს რცხვენია, ზოგს შეგუება უნდა, იმიტომ რომ აქ შეიძლება უარესი მდგომარეობა გახდეს, იგივე თქვენ საუბრობდით გადაცემის პირველ ბლოკში, ან ზოგს სახლი აქვს გაყიდული, ან სესხი აქვს აღებული და ასე შემდეგ. აი, ჩვენ ვიცით ასევე, რომ ხდება რაღაც უნებართვოდ წაყვანა მოქალაქეების წინასწარ პირდებიან კარგ სამსახურს, კარგ გარემო პირობებს, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდებიან ძალიან ცუდ მდგომარეობაში. თუ შეიძლება რომ გითხრათ თქვენ ამის შესახებ. ხო, ეხლა ეს ზოგადად ჩვეულებრივი არალეგალური არადოკუმენტირებული მიგრაცია, რომელიც ამ უვიზო მიმოსვლის პირობებშიც ხდება და ხდებოდა მის გარეშეც. მის გარეშე კიდევ უფრო უარესები ხდებოდა. დიახ. უამრავი საშინელი ისტორია მოგვისმენია, მათ შორის ის, რომ ავტობუსებით საბარგულებით გადაყავდათ ხალხი და უჰაერობაში რაღაცა თითქმის მთელი დღის განმავლობაში უწევდათ ქალებს, დედის ხელა ქალებს. და ხშირად ფატალურადაც დამთავრებულა. უბედური შემთხვევებიც ყოფილა და უვიზო მიმოსვლის აი ხა ვისაუბროთ რა არის აი ეს სიკეთე აქვს რა რომ არ მიდიხარ საბარგულში ჩატენილი უჰაერობაში სიკვდილის ესე ვთქვათ რისკით არამედ ცივილიზებულად გიხსნიან საზღვარს გიხსნიან კარებს და გეუბნებიან მობძანდით დათვალიერება გინდა დაათვალიერეთ რაღაცა პატარა კურსებია რაღაც მოკლევადიანი მიიღეთ მონაწილეობა ბიზნესმენი ხართ და საქმიანი ურთიერთობები გინდათ და რაღაცა ფესტივალში გამოფენებში მობძანდით აი აქ არის ეს ყველაფერი ანუ ის ქმნის აი ამ უნიკალურ შესაძლებლობას რომ როგორც ადამიანს არა როგორც რაღაც მეასე ხარისხოვანი მეათე ხარისხოვანი ისედან ჩამოსულს არამედ როგორც თანაბარს როგორც საკუთარ მოქალაქეს ისე მოგეპყრონ ოღონ კონკრეტული ვადებით კონკრეტული პროცედურებით და წესებით აი ეს არის ძალიან დიდი ნაბიჯი რაც არის იმასთან მიმართებაში რაც იყო 1 წლის წინ პერიოდამდე მთელ ჩვენს ისტორიაში შეიძლება გავყვეთ ესე და რაც ხდება აი ბოლო 1 წლის განმავლობაში ასე რომ ეგ პრობლემა იყო და რჩება საბარგულსო თავი დავანებოთ ის რომ მიგრაციას ახალისებს ეგ პროცესი რასაც ქვია ნაცნობის თუ მეგობის თუ ოჯახის წევრის მიერ დაძახება და ეს ჩვენება იმისი რომ აი ჩვენთან ისეთი ვითარებაა რომ ოღონდ ჩამოდი და ეს ოღონდ ჩამოდი გულისხმობს ზუსტად იმას რომ თუ გინდა გაყიდე ეგ ყველაფერი რაღაცა იშოვე ბილეთის ფული ოღონ აქამდე ჩამოდი და ყველაფერი კარგად იქნება. სამსახური, სახლი, ყველაფერი ჩემზე იყოს და
უამრავი შემთხვევა, როდესაც ის ადამიანი, ვინც პირდება საერთოდ აღარც უნახავს ის ადამიანს, როდესაც ჩასულა აქედან ამ ყველაფრის გაყიდვით ან ძალიან დიდი ვალების აღებით. დიახ, თუმცა ცალკეული შემთხვევების ფონზე, როდესაც უკვე პოზიტიურად მთავრდება და უშუალოდ უკვე სხვას და უფრო მეტს უჩნდება იმედი, რომ მეც ისე გამიმართლებს. ესეც არის. ხოლო ცუდი შემთხვევა არ არის, ხა მიგრაციის მთელი ის ისტორიულად თუ გადავხედავ რა არის ეს ვთქვათ მიგრაცია, ამ მიგრაციას უამრავი პოზიტიური თემა მოყვება, მას მოყვება ეკონომიკური განვითარება, მას მოყვება პოზიტიური ისტორიები კონკრეტული მიგრანტების და ადამიანების და ჩვენს ყავს ბევრი საამაყო ადამიანი, ხო, მეცნიერები არიან, ექიმები არიან და ასე შემდეგ, რომლებიც იქ ემიგრირებულები არიან საქართველოდან, მაგრამ აი განსხვავება ზუსტად ეგ არის, რომ ის არის ლეგალური. ის წავიდა, მიიღო განათლება, მიიღო ოფიციალურად იმ ქვეყანაში ცხოვრების უფლება, მიიღო მუშაობის უფლება და თავისი შრომით შეიქმნა ის იმიჯი და ის თავისი დღევანდელობა, რომელიც იქ აქვს. და არაფერი კარგი არ მოაქვს იმას, რასაც ქვია არალეგალურად. ან წასვლა და შემდეგ იქ ყოფნა და არაფრით არ განსხვავდება მეორე, რომ მიდიხარ ლეგალურად, გიღებენ კარებს და შემდეგ რჩები არალეგალურად. ის შემდეგ ყოფნის პერიოდი, თავიდანვე არალეგალურად წახვედი თუ შემდეგ გახდი, არის საბოლოო ჯამში არის ერთი და იგივე. იქ უკვე შენი ყოფნა არის კანონს მიღმა. შენ იქ უკვე ხარ ფაქტობრივად მიმალვაში. ემალები სახელმწიფო სტრუქტურებს. პრობლემა შეგექნება ვერავის ვერ მიმართავ, იმიტომ რომ გაქიმიშიში რო უკან გამოგიშვებენ. ასე ვთქვათ, ხარ საელჩოს და ჩვენი ექაური ოფიციალური წარმომადგენლობების ყურადღების მიღმა, იმიტომ რომ არც იმათ მარგინდა რომ დაგინახონ და ხარ ხელში სრულიად არალეგალური, ხშირად ნახევრად თუ სრულად კრიმინალური ჯგუფების ხელში, რომლებიც ეგრეთ წოდებულ შრომით ექსპლუატაციას ახორციელებენ და ამით შეულებენ ძალიან დიდ ფულს. როდესაც შენ ფაქტობრივად მონის პირობებში მუშაობ ამ ქვეყნებში, ან საერთოდ არ გიხდიან, ან ზუსტად იმდეს გიხდიან, რომ არ მოკტე შიმშილით, იმიტომ რომ უნდა იმუშაო და მათთვის ხარ მხოლოდ შრომის იარაღი და მეტი არაფერი. ამიტომ აი ეს არის ძირითადი რეალობა, თორე ჩვენ პოზიტიურ შემთხვევებს ბუნებრივი არ გაურბივართ. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ოღონ ამას ყველა შეხვედრაზე ვამბობდი, ჩვენ გვესმის მათ შორის სოციალურ-ეკონომიკური სიტუაციაც ამ ქვეყანაშია და ყველა კრიმინალისტვის და ქურდობისთვის და შემდეგ არ მიდის იქ, მართლა მიდიან ადამიანები, რომლებსაც უჭირთ და უნდა თუ ოჯახს რაღაცა შეეწიონ, მაგრამ ჩვენი მხრიდან ვამბობთ რას? რომ ეს ჩვენ გვესმის და ამისთვის ჩვენმა ქვეყანამაც უნდა იმუშაოს ქვეყნის შიგნით თუ აქ ეკონომიკა გაიზარდოს და ეს სიდიხჭური და ეს პრობლემები რომელიც წინაშეც ვართ და ცალკეული ადამიანები თუ ოჯახები არიან რომ არ იყოს, მაგრამ მეორე მხრივ ვამბობთ იმას, რომ ეს არ არის ის გზა, რომელიც აი ამ პრობლემას დაგვაძლევინებს, რომ იქ რა თქმა უნდა ვიღაცა შეიძლება გადარჩეს, პირდაპირ დავუკვათ ამას გადარჩენა და მართლა გამოაგზავნოს ის ორი კაპიკი, რომლითაც აქ შემდეგ ოჯახს არჩენს. მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი კიდევ ერთხელ ვამბობ, სიცოცხლის რისკის ფასად აკეთებს ამ ყველაფერს და რამდენად ღირს რომ მათ თავიანთი თავები ჩაიგდონ ამ მდგომარეობაში და ქვეყანაც ჩააგდონ ამ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ამ რისკზეც, რომ ეს უვიზო მიმოსვლა ჩვენთვის კი არა, ჩვენი შვილებისთვის აღარ იყოს, იმიტომ რომ ეს თუ შეწყდა, ეს როდის ამოქმედება ღმერთმაიცის. გასაგებია. თქვენ საუბრობთ ორი სიტყვით ვიტყვი, რომ აბსოლუტურად დავეთანხმებით, ჩვენ ქონდა შემთხვევები, როდესაც საქართველოს მოქალაქეები მიმართავდნენ ხოლმე საქართველოს საკონსულოებს ამ თემ ქვეყანაში თხოვნით და ინფორმაციით, რომ მათ ვიღაცა დააპირდა, რომ ვთქვათ, მიეხმარებოდა თავშესაფრის მიღებაში, მიეხმარებოდა სამსახურის შეუნაში და მერე მოდიან საკონსულოში, არ აქვთ საერთოდ არანაირი ფინანსური სახსარი და სახელმწიფო უკან დაბრუნებაში უკვე ეხმარება, მაგრამ მხოლოდ უკან დაბრუნებაც არ არის, ხშირ შემთხვევაში გარკვეულ ნაწილს ამ ხალხისა თავშესაფარიც არ აქვს საცხოვრებელი, აქვს ჯანმრთელობის პრობლემები, აქედან გამომდინარე ჩვენ გვიწევს შემდეგ ამ საკითხებზეც აქტიურად ჩართულობა და მუშაობა, რაც საბოლოო ჯამში ალბათ ამ ხალხისთვის და დავეთანხმებიზე ძალიან სერიოზული რისკის შემცველია. დიახ. და ასევე ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ იმ ადამიანებისთვის, ვისაც უწევს ცუდი პირობებიდან ისევ საქართველოში დაბრუნება, თავშესაფრის მოლოდინში უარის მიღება და შემდეგ ისევ გამოგზავრება უკან, მათი რეინტეგრაციისთვის ზრუნვა რა ხდება სახელმწიფოს მხრიდან ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მათ სჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება და აუცილებლად სჭირდებათ ალბათ ფსიქოლოგი იმისათვის რომ ჩაადგნენ ისევ ფერხულში. შემდეგ ალბათ დასაქმება ასეთი ადამიანებისთვის მით უმეტეს იმ გლობალურ ფონზე, როდესაც ვიცით საქართველოში დასაქმება რამხელა სირთულეს წარმოადგენს, ანუ სახელმწიფო რას თავაზობს რეინტეგრაციის თვალსაზრისით?
რაც შეეხება რეინტეგრაციის საკითხებს, უშუალოდ მეც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში გახლდით საზღვარგარეთ, თუმცა ამ შემთხვევაში ლეგალურად არალეგალი არ იყავით, საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში და პირადად მე ვიცი, რამდენად რთულია საქართველოში დაბრუნება და რეინტეგრაცია საზოგადოებაში. პრაქტიკულად, როდესაც აღარ ყავს სოციალური წრე, სანაცვლო წრე, არის ძალიან შემცირებული, ჩამოდიხარ რაღაც სხვა ქვეყანაში და ასე შემდეგ. ამ ხრივ სახელმწიფოს აქვს რეინტეგრაციის პროგრამა, უშუალოდ კონკრეტულად საუბრობ სხვადასხვა კომპონენტზე ამ რეინტეგრაციის პროგრამაზე. უკვე ვახსენე, რომ ადამიანები, რომლებიც ჩამოდიან და მათ უბრალოდ არ აქვთ სახლი და ღამე გასაჩერებელი ადგილი, ამათ სახელმწიფო ეხმარება გარკვეული პერიოდის განმავლობაში, სანამ ისინი შეძლებენ საკუთარი სახსრებით, თქვათ, იგივე სახლის დაქირავებას თუ ყიდვას ეს მაგაზე დამოკიდებული ეხმარება მათ, ასევე ეხმარება ჯანდაცვის კუთხით, ხშირია შემთხვევები, როდესაც როგორც ზვიადმა აღნიშნა, ჩვენს მოქალაქეებს საკმაოდ რთულ პირობებში უწევთ იქ მუშაობა, რაც თავისთავად საკმაოდ ნეგატიურად აისახება მათ ჯანმრთელობაზე და მას შემდეგ ვთქვათ, რაც ისინი ბრუნდებიან საქართველოში, ან აბრუნებენ ამ შემთხვევაში იძულებით საქართველოში, მათ აქვთ ხოლმე ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები. სახელმწიფო აქაც თავაზობს მთელ რიგ პროგრამებს იმისთვის, რომ მათი ჯანმრთელობის პრობლემები გადავლახოთ. გარდა ამისა, კიდე თავისთავად მხოლოდ სახლი და ჯანმრთელობა არ არის. სახელმწიფო თავაზობს გარკვეულ პროგრამებს ბიზნეს იდეების განვითარების კუთხით, მათ ასწავლიან ბიზნეს გეგმების დაწერას და ხდება ერთგვარი კონკურსი ამ ბიზნეს იდეების და წარმოდგენილი ბიზნეს იდეების და გარკვეული რაოდენობა ამ ბიზნეს იდეებისა ფინანსდება კიდევაც. ეს არის ის მოქალაქეები, რომლებიც კონკრეტულ კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ და უკიდურესად გაჭირვებულ სიტუაციაში ბრუნდებიან საქართველოში, ხშირ შემთხვევაში 5-10 ან უფრო მეტი წლის შემდეგ, როდესაც მათ პრაქტიკულად არანაირი სოციალური წრე, არანაირი სანაცნობო უკვე აღარ ყავთ, ან ყავთ ძალიან შემცირებული და ისინი ბრუნდებიან როგორც უცხოელები საკუთარ ქვეყანაში. ბერნახულობენ საკუთარ გარემოს. დიახ, აი იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ ქვეყნის საზღვრებს გარეთ მყოფი ადამიანები იგივე ისინი, ვინც დაარღვევენ უვიზო რეჟიმის მიერ გათვალისწინებულ შუალედს, მათ შეუძლიათ თუ არა მიმართონ ადგილზე უცხო ქვეყანაში საკონსულოს და საკონსულო რა დახმარებას უწევს მათ. ეხმარებიან თუ არა დაუშვათ იგივე გამოგზავრების, ანუ ბილეთის შეძენის თვალსაზრისით. აი არის თუ არა ამის მაგალითები, ან რას ითვალისწინებს ზოგადად იქაური კანონმდებლობა? თქვენ გულისხმობთ ჩვენი საელჩოს თუ მიმართავენ ჩვენი მოქალაქეები? ხო, ეხლა ესეთი კონკრეტული შემთხვევებზე მე ეხლა ბუნებრივი არ მაქვს ეს ინფორმაცია. მიუმართავთ თუ არა, ბუნებრივი ეხლა შეიძლება ადამიანები ვართ, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, ეხლა შეიძლება წახვიდე ამ ვიზო მიმოსვლით და იქ დაკარგო პასპორტი, ზუსტად მაშინ როდესაც უნდა წამოხვიდე და შესაძლოა რაღაცა დღეები, ანუ დაგერღვეს ეს წესები, ზუსტად იმიტომ რომ მოხდა რაღაც კონკრეტული შემთხვევა, მაგრამ ეს ობიექტური მიზეზები არა ცუდად და ეხლა მოხდა ჰოსპიტალიზება შენი და ამიტომ მოხდა რაღაც დაღვრა, ანუ ბუნებრივია არის რაღაც ესეთი ობიექტური საკითხები, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს ეს დარღვევა, ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, ახლა ეგ დიპლომატიური კორპუსი იქნება, შეტყობინებები გაკეთდება და ალბათ შესაბამისად ეს თემა იქნება ჩვენ ევროპულ პარტნიორებს იმათაც არ აქვს ეს პრობლემები, რამდენადაც მესმის და ყოფილა ესეთი შემთხვევები, რაც მე ვიცი, რომ მსგავსი შემთხვევა, ანუ ობიექტური რეალობით გამოწვეული შემთხვევების გამო წასულან შემდეგ ჩვენი მოქალაქეები და ჩვეულებრივად მიუღიათ ისინი, იმიტომ რომ არის რაღაც, რაც საბუთდება, მაგრამ არის რაღაც, რაც ვერ საბუთდება და ამ შემთხვევაში უკვე ხარ ძალიან დიდ შალყუთში, პირდაპირ დავახალ, ეს არის იქ შენზე ინფორმაცია და შესაბამისად უბრალოდ არანაირი შანსი არ გაქვს იმისი, რომ აი ეს იკეთე რაც არსებობს. სხვებისთვის უკვე შენთვის აღარ იქნება. გასაგებია და უკვე გადაცემის ბოლოსკენ თქვენ ფაქტობრივად ისაუბრეთ გადაცემის პირველი ბლოგში, რომ საინფორმაციო კამპანიებს განახორციელებთ აბსოლუტურად ყველგან საქართველოს მასშტაბით, მაგრამ აი შემდგომი ტალღა როდის იქნება კიდევ აი ეს იგივე საინფორმაციო კამპანიის თვალსაზრისით დღეს ამ ეტაპზე თქვენ ხართ დასავლეთ საქართველოში, როდის უნდა გელოდოთ კიდევ დასავლეთ საქართველოში, იმიტომ რომ ალბათ ამეთანხმებით პერმანენტულად მიწოდებული ინფორმაცია ძალიან ბევრს ნიშნავს და ინფორმაცია უნდა გაიცეს რაც შეიძლება ბევრი. აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს
ინფორმაციის გაცემა ხდება და მოხდება დაგეგმარების პროცესში პერმანენტულად. ჩვენ ვეცდებით, რომ თითოეულ საქართველოს მოქალაქემდე ნებისმიერი საინფორმაციო არხით, ეს იქნება შეხვედრა, ეს იქნება მედია, ეს იქნება სოцксელი, ეს იქნება ცნობილი სახე, ეს იქნება საპატრიარქო, ნებისმიერი სხვა საშუალებით მივაწვდინოთ მათ ხმა და აუხსნათ იმ საფრთხეებთან დაკავშირებით, რაც შეიძლება უშუალოდ მათ ჰქონდეთ, არა მართლ ზომიერად უვიზო მიმოსვლის წესების დარღვევის შემთხვევაში და რა საფრთხეები ექნება ქვეყანას. თუმცა აქვე მინდა ერთგვარი შემაჯამებელი ნაწილიც გამოვიყენო და ვთქვა, რომ მხოლოდ საინფორმაციო შეხვედრები, მხოლოდ ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებები რა ძალისხმევაც არ უნდა გავიღოთ ჩვენ, რა ძალისხმევაც არ უნდა გაიღოს სამოქალაქო სექტორმა, მედიამ და ასე შემდეგ. თუ თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ არ გაითავისა ის პასუხისგებლობა, რომ მის წინაშე დგას ის კონკრეტული საფრთხე, რომ მან შეიძლება უშუალოდ მიიღეს მონაწილეობა საქართველოს ევროპული მომავლის შეფერხებაში, მანამდე ალბათ რაღაც გარკვეული გამოწვევები იქნება. მე მინდა თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ვთხოვო, რომ ეს საკითხი გულთან ახლოს მიიტანოს. არ იფიქროს, რომ მე ერთი დავარღვევ და ეს საბოლოო ჯამში რა სტატისტიკურ განსხვავებას მიცემს, მე უბრალოდ ერთი ვარ. სწორედ იმის გამო, რომ ყველა ასე ფიქრობს და ის ერთი, მე ერთს ემატება და მე საბოლოო ჯამში საკმაოდ მაღალ ციფრზე ადის, დღეს ამ გამოწვევის წინაშე დაგვეყენა. ამიტომ მე მინდა, რომ თხოვო თითოეულ საქართველოს მოქალაქეს არ წავართვათ ჩვენ შვილებს ევროპული მომავალი. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და ჩემი მოსაზრება იქნება, ალბათ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, თუ კი მსგავსი კამპანიები შესაძლოა თქვენ უკვე ატარებთ ამ მიმართულებით, ჩატარდება ახალგაზრდებთან, თუნდაც სკოლებში, საგანმანათლებლო დაწესებულებებში, იქ სადაც ახალგაზრდები სხვადასხვა თემებით არიან დაინტერესებულები და მით უმეტეს აი ამ თემის შესახებ თუ კი მაქსიმალურად მიიღებენ ინფორმაციას. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მე ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმრები გახლდათ საგარეო საქმეთა სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციის დეპარტამენტის უფროსი თორნიკე ნოზაძე და არასამთავრობო ორგანიზაცია სიდას აღმასრულებელი დირექტორი ზვიად დევდარიანი. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.